ნასამ ლაზერის მეშვეობით ინფორმაციის გაგზავნისა და გაზიარების ტექნოლოგია გამოსცადა, რაც წლების განმავლობაში იყო მხოლოდ და მხოლოდ სამეცნიერო ფანტასტიკის ნაწილი, მაგრამ დღეს უკვე იგი არის რეალობა. რეალურად ლაზერული ტერმინალი განათავსეს მეცნიერება თვითმფრინავის ბორტზე, ხოლო თვითმფრინავმა გადაუფრინა დედამიწას. ამ პერიოდის განმავლობაში გადაიღო რამდენიმე 4K რეზოლუციის მქონე ვიდეო და შემდეგ უკვე ეს ინფორმაცია ადგილობრივ ცენტრს გაუგზავნა ლაზერის მეშვეობით, რომელმაც ინფორმაცია ძალიან სწრაფად მიიღო, დაამუშავა და თავად ეს ინფორმაცია უკანვე დაუბრუნა ცადმყოფ თვითმფრინავს. ანუ ეს პროცესი განხორციელდა რეალურად გადაადგილების პერიოდში, რაც საკმაოდ რთულია ტექნიკურად, და საბოლოო ჯამში ინფორმაცია გაეგზავნა საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს, რომელიც საერთოდაც დედამიწის ორბიტის მიღმა არის. ანუ ამ ინფორმაციამ სამი გზა გამოიარა და სამივე შემთხვევაში ლაზერმა 4K რეზოლუციის მქონე ვიდეოს გაგზავნა ძალიან მარტივა და სწრაფად შეძლო. როგორც ნასაში ამბობენ, ამ ტექნოლოგიას გამოიყენებს კოსმოსური სააგენტო არტემისის მისიების დროს. ეს არის ის მისიები, როცა ადამიანი დაბრუნდება თითქმის 60 წლის შემდეგ მთვარის ზედაპირზე და ლაზერული ტექნოლოგია გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ პლანეტაზე ყველა ადამიანი, რომელიც ამ პროცესს ლაივ რეჟიმში დააკვირდება, მიიღოს ძალიან მაღალი გარჩევადობის, ამ შემთხვევაში 4K გარჩევადობის მქონე ვიდეო. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ ისევე დავინახოთ მთვარის ზედაპირი და ისევე დავინახოთ ყველაფერი, რაც მთვარეზე ხდება, როგორც ვხედავთ ჩვეულებრივად დედამიწაზე. სწორედ ეს არის მიზანი იმისა, რაც ამოძრავებს ნასას, მაგრამ ამისთვის ხადია მას სჭირდება ტექნიკური უზრუნველყოფა და სწორედ ლაზერული ტექნოლოგია გაძლევს შენ ამის საშუალებას, რადგან ამ დრომდე იყენებდნენ ნასაში რადიოტალღებს. რადიოტალღები თავის დროზე იყო საკმაოდ განვითარებული ტექნოლოგია ინფორმაციის გადასაცემად, მაგრამ საქმე ის არის, რომ ლაზერით გადაცემა ინფორმაციისა შეიძლება 100-ჯერ უფრო სწრაფად. ამავდროულად კავშირი არის უფრო მყარი, უწყვეტი და შესაბამისად ინფორმაციის და ვიდეო თავისი არსით ან ნებისმიერი კონტენტი არის ინფორმაცია. ინფორმაციის გადაცემა ხდება უფრო მარტივი და უფრო ხარისხიანი. თანაც თითქმის ლაივ რეჟიმში, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი არის გრძელ დისტანციანი მისიების განსახორციელებლად და მთვარეზე ჩასვლა არის ერთ-ერთი საკმაოდ გრძელ დისტანციანი მისია თავისი არსით, რომელიც პირველად ადამიანმა 1969 წელს განახორციელა წარმატებით აპოლო 11-ის მისიის ფარგლებში, ხოლო ბოლო ჯერ საერთოდაც ადამიანი მთვარეზე იყო აპოლო 17-ის ფარგლებში 1972 წელს. მას შემდეგ ეს კოსმოსური რბოლა ერთგვარად მიილია, მინელდა, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ისევ ხედავთ გააქტიურებას, რაც თავისი არსით გეოპოლიტიკური ძალების ცვლილებასთან არის დაკავშირებული და სავარაუდოდ მომავალში, როდესაც ადამიანები მთვარეზე კიდევ ერთხელ ჩავლენ, გამოყენებული ტექნოლოგია, რომელთაც ინფორმაცია გაიგზავნება, იქნება სწორედ ლაზერული. კი, ადამიანის მიერ მთვარეზე ბოლო ფეხის დადგმიდან გავიდა დაახლოებით 50 წელიწადზე მეტი და როცა შესრულდება არტემის 3-ის მისია, რომლის ფარგლებში ადამიანი კიდევ ერთხელ დაუბრუნდება მთვარის ზედაპირს, ეს დაახლოებით დაგეგმილი არის 2026 წელს, ან დაახლოებით 60 წელი იქნება გასული ბოლო დაბრუნებიდან. მას შემდეგ ჯერჯერობით კონკრეტულად ვინ გაემგზავრებიან მთვარეზე უცნობია, მაგრამ როგორც ნასაში ამბობენ, ეს იქნება ყველაზე მრავალფეროვანი შემადგენლობა, რომელიც ოდესმე ყოფილა კოსმოსში, რადგან მთვარეზე იგეგმება როგორც ქალი ასტრონავტის დაბრუნება, ასევე დაბრუნება კი არა, ამ შემთხვევაში პირველად ჩასვლა, ასევე შავკანიანი ასტრონავტის პირველად ჩასვლა, რაც ამ დრომდე მთვარის კონტექსტში არის ოდეს მომხდარა. ქალები და შავკანიანი ადამიანები კოსმოსში ყოფილან არაერთგზის, მათ შორის არჩევის კოსმოსურ სადგურზე, მაგრამ ეს არ ყოფილა ჯერჯერობით პრეცედენტი ასეთი მთვარისა. შესაბამისად ნასა აგრძელებს მრავალფეროვნების ხელშეწყობას და მოკლედ შესაბამისად ეს იქნება არტემის 3-ის მისია, რომელიც ჯერჯერობით დაგეგმილი არის 2026 წელს. ის თავის დროზე 2024 წელს უნდა შესრულებულიყო, მაგრამ გადავადდა, რადგან მოიხსენებათ ადამიანის დაშვება მთვარეზე 21 საუკუნეშიც კი საკმაოდ რთულ პროცესად არის მიჩნეული.